უნდა იყოს და მეორე მარჯვნივ, ესეთი რამ არ არსებობს, შეუძლიათ მონაცვლეობა ადგილების და პოზიციისა. კობახიძე, რომელიც არ არის საყრდენი, იქ საყრდენი არ არის, ხო, ეს ინტერესებიდან გამომდინარე გუნდისა ითამაშა. ანუ არის რესურსი, რომელთანაც შეიძლება მუშაობა და რომელიც ჩვენ იმედს გვაძლევს, რომ ამ თაობას შეიძლება წარმატების მიღწევა და უკეთ ასპარეზობა ვიდრე ყველა სხვა წინა ფორმაციის ნაკრებს და აი ეს კარგია, ჩაწოდება უნდა იყოს ეხლა ვნახოთ. ჩაწოდება და 2-1. 2-1 საოცარი გოლი გავიდა. საოცარი გოლი გავიდა, მაგრამ გავიდა და არის ლობჟანიძე. გატანილი გოლის ავტორი, როგორ მოხდა მარჯვენა მცველი აქ? ჯერ ეს არის საინტერესო, მაგრამ ფაქტია 93 წუთზე ქართველი ფეხბურთელები დაწინაურდნენ. 93 წუთი. ხედავთ რა წვიმაა, ოქრიაშვილია, რომელიც გავიდა და ნახეთ რომელი ფეხით ჩააწოდა. მარცხენა ფეხით. ლობჟანიძემ როგორ მოახერხა რაღაც ისეთი უცნაური დარტყმა განახორციელა, გუნდს შეუცვალა სწორი მიმართულება. კი. დაარტყა, კარის მიმართულებით ბურთი დაარტყა. ეხა აქ შემთხვევით იყო თუ რა იყო, ყოველ შემთხვევაში ფეხბურთელმა გააკეთა ის, რაც ამ მომენტში სხვა რო გაეჩერებინა ბურთი დაკარგავდა. ოქრიაშვილის გარღვევა და პასი ახსნა. მარჯვენა ფეხით პასი ხაზი გაუსვათ. იმიტომ რომ მარცხენათი ვეღარ ხო, მარცხენათი ვეღარ ასწრებდა უბრალოდ. ვეღარ ასწრებდა, ბურთი გადავიდოდა. ძალიან კარგი გავიდა საქართველოს ნაკრები წინ 2-1.